მოგესალმებით. დღევანდელი ჟურნალისტური გამოძიება ნანა ნასყიდაშვილმა მოამზადა. Სასმელი წყალი არის ცივილიზაციის პირველი ნიშანი, განაცხადა პრეზიდენტმა სააკაშვილმა, თუმცა ნაციონალური მოძრაობის დაპირება წყალი ყველა სოფელს დღემდე დაპირებად დარჩა. Რეგიონებში წყალი კვლავ ნომერ პირველ პრობლემად რჩება. Სახელმწიფომ და საერთაშორისო ორგანიზაციებმა ინფრასტრუქტურის მოსაწყობად სოფლებში ათასობით ლარი დახარჯეს, მაგრამ საკითხი ვერა და ვერ მოგვარდა. Დინარეებისა და წვიმისწყლის იმედად დარჩენილი სოფლები. Ნახეთ სტუდია მონიტორის სიუჟეტში. Akamde tsxali emat mokhoda sadats kveda soplebidan da ublo didan da ragas problematureba. Musakhleoba prezidenttan shekhvedrisas ert-ert tavar problemat uzqlobas asakhelebda. Sasmeli tsqlis mishnelobaze Mikhail Saakashvili tskhshirat saubrobda. Civilizatsiis tavar nishani ara tsqali, ra tsqali to arari. Arafis zalobaga ukan mokcheba gazits, traktorits, ambulatoriat samatqobot tsqalobda. Moge tu gaatsqaleb sakmes karks. Sopel Plavismanis mosakhleobis dila qoveldghe ase iqreba. Vedrebit, plastmasis botlebit da khelis urikebze daqobili rkinis bidonebit qvela tsqlis mosamarageblat niemarteba. Plavismanis ramdeni meobas tsqlis savseba mkholot amadgilas sheuzlia. Amaze gaqireba araferi ar ari, tsqalze gaqireba. Ai akav tskhovrov me, ai imadge me akhlo var, magram ai marto ek chaikhede. Ekhena rotachkas daagoreben da meri amoitanen. Sodoniere su ახალგაზრდა გოგოები, მო მე მაგალითად ტაჩკა არ შემიძლია. Სუ ის სოდონიერია, სირცხვილია სოფლისა. Წინანდელი დრო ხო აღარ არის? Წინათი იყო ხოლმე სამბავი. Ეხლა ყველაფერი განვითარდა, შვილო აღარ ისია რა გააკეთონ. Ადგანა აქვს ზოგსა წყალი და ამათ რო დალიო წყალი არ აქვს სოფელსა. Ცისკარა არის ესა, ცისკარაი. Თუ მასტრებ ამსობ და დაკეტილია. Მოსწრებაზეა შვილო, მოსწრებაზეა. Არა. Ჩვენ ძალიან უბედურად ავცხოვრობთ. Აი ამის იქითა. Აი რო იტყვენ ჩვენ ყოფილვართ აფრიკაში, ალბათ ხალხი აფრიკელებიოთ. Არავინ ძაღლად არ გვაგზებს გენოთ ხოლმე. Ესე როგორ შეიძლება, ჰა? Ესე განუკითხავებაი. Ამზამთან უშეშობით დავიხოცენით. Კარგი, გავატარეთ, დავჭერით ყველაფერი, ხახმას უნდა იყოს. წყალი საიდან მივიტანო? Ცოდოი არა ვარ, ადამიანი არა ვარ. აბა იმათ აზიდო. იმათ თოლემ აზიდონ, აბა. ოხტათ რო ცხოვრობენ. Მე არ მინდა ცხოვრებაი. მოსახლეობის თქმით, სოფელ პლავისმაში წყლის სისტემის რეაბილიტაცია 2009 წელს განხორციელდა. მის ფარგლებში დაიდგა 200 ტონიანი წყლის ავზი, აგრეთვე ნაწილობრივ შეიცვალა მილები. Თუმცა რეაბილიტაციის ფარგლებში სამუშაოები სოფლის მოსახლეობის თქმით უხარისხოდ შესრულდა. Მაგალითად, რეაბილიტაციის ფარგლებში დადგმული 200 ტონიანი წყლის ავზი საკუთარ ფუნქციას ვერ ასრულებს. Აქ იყო ისეთი პლანი და ისეთი გეგმა, ამის მასალას ყველაფერი ჩემეზე შეელაგა. Unda ჩაგაკეთებულიყო ისეთნაირად და იმ დაგვარათ რომ ის ბაკები უნდა გავსებულიყო და ბაკი და უნდა წასულიყო სოფლის სისტემაში. Რომელ სისტემაში ეგ ერთ ადგილზე არ მოდის წყალი და რომელ სისტემაში უნდა წავიდეს? Მოსახლეობის თქმით, სოფელში წყლის სისტემის მილები ნაწილობრივ შეიცვალა, თუმცა არა ამ უბანში. სისტემაში წყლის გაშვების შემდეგ ძველი მილებიდან წყალმა ჟონვა დაიწყო და მოსახლეობამდე მისმა მხოლოდ მცირედმა ნაწილმა მიაღწია. ავზებში კი წყალი საქაჩი ძრავის მეშვეობით უნდა ასულიყო. Თუმცა ძრავი იმდენად ზუსტი აღმოჩნდა, რომ ავზების ავსებას რამდენიმე კვირა სჭირდებოდა. როვერი ისობოდა, ძალა არ აქონდა რა, იმას უნდა და ორი კვირა უნდა და სამი კვირა უნდა და კიდე რო ავსებულიყო. ძალა იმდენად არ აქონდა და იმაში ფული იკარგებოდა და ის წყალი კიდე ძველი მაგისტრალში იკარგებოდა. ო და როვერა და ვერ მოხერხდა, ავდექი და გამორთეი და აქედან აზიდამენ ქალები, კაცები. Საწყლები ტაჭკით დადიან გაჭირებულები და იქიდან წყალსაზიდავენ. განხორციელებული სამუშაოების დამკვეთი მუნიციპალური განვითარების ფონდი იყო. პროექტების სამმართველოს ანალიზის უფროსი თენგიზ ლაკირბაია ირწმუნება, რომ სამუშაოების დასრულების შემდეგ სისტემა წესრიგში იყო. გატესტვის დროს შეიძლება მომხდარიყო გაჟონვა, მაგრამ ოქმი საბოლოო გატესტვის არანაირად არ ხდება ხელმოწერა, თუ ის დეფექტი, რომელიც ფიქსირდება, არ აღმოიფხვრა. Anu, radganac okti, okmi, tu avsdebi 15 septembers 2009 წელს ხელმოწერილია, ამის გარანტიას გაძლევთ, რომ იმ დროს, როდესაც ოქს ხელი მოაწერა, სისტემა მუშაობდა. Წყლის ასავსებად მოსახლეობას რიგში დგომა უწევს. რიგშივეა ჩამწკრივებული მათი ურიკები და პლასტმასის ბოთლები, თუმცა წყლის საქაჩი ძრავი ხშირად ითიშება, შესაბამისად წყალიც წყდება. მდგომარეობა უკიდურესია. Აი, რასაც იხედებით, გაკეთებული ეს
mara formalurat, ai roit cu ei, n-am durat formalurat, ai zgâgete bun. Heli turtant, heli tutișant. Roci ai toba, hutit uti, ati hutmet uti gamortulie. Ai satcle truba, rațare, ceașebuli. Sai din gata, samogebuli, mițiani, jangiani, alahian truba, ceala, gezda, imasaknes. Uharis, hura, suruari, o, gegmaș. Sopelma წყლის ავსება 2 საათში უნდა მოასწროს. წყლის საკაჭა დაყენებული ძრავი უფრო დიდხანს მუშაობის შემთხვევაში იწვება. Შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე გრაფიკი თავად სოფლის მოსახლეობამ შეადგინა. ესეც 2 საათი, დილით 2 საათი საღამოთი რო არ დაიხარჯოს გვეშინიან დაწვია, გონი სამჯერ დაიწვა თეობლი, წაიღებენ ვითომ გასაღებ არანაირი. აი ემბოლოს რო დაიწვა ეს მატორი. კიდევაც უთხარი 13 რაიონია ბოლობოლოს ჩვენი უბანი თუ რაშია საქმე. Dili chubi da ubedurobit motaine. Aravin tavis tavzi ari ghebs da aravin quratghebas ra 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 razga vxtebi chven aziara. Soplis gzis chaqolebaze tsqlis onkanebia chamtskrivebuli, tumtsa tsqali artsa monkanebidan modis. Adgilobrivi mosakhleobis tkmit es onkanebit rehabilitatsiis dros damontajda. Roketdeboda gaaketes, ai? Ai kha ragor chagata ro me tkena. Ramodena puli dakharje samtavrobam. Ai qelgan daaqenes kranebi. Milebi. Agarț milebia, agarț cranebi. Arț gaușiat. Marto gaketta esa. Hona khede ramanda, hona. Ai magnairi. Rodav tolo ramdenia supolomdina. Sutqilat, sutqilat. Ramdena puli dakharjes. Studia Monitors proiectze dakharjuli tanxisa da shemsrulebeli kompaniebis shesakheb informatsiis misaghebat tveebi dasjirda. Regionului განვითარების სამინისტრო, გორის მუნიციპალიტეტის გამგეობა, ჩეხეთის საელჩო საქართველოში, საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია და მუნიციპალური განვითარების ფონდი. Ეს ის უწყებებია, სადაც საჭირო დოკუმენტაციის მოძიებას ვცდილობდით. Პასუხისმგებელი უწყების პოვნას ფლავისმანის მოსახლეობაც ცდილობდა, თუმცა უშედეგოდ. Ბოლო სამის პატრონი ვინ არის და ვინც უნდა გადაეცეს, ვინც უნდა ჩაბარდეს, რამდენჯერაც მივაკითხე მე თვითონ გორში, რამდენჯერ მივაკითხე, გვეუბნებიან რომ ჩვენი საქმე არ არისო. Și unde gadauțet taurul ăsta, vegarul ăsta, bolos, ai vinari, uprosi, da, vistan mi vide, da, vist mult hot pasuri. Ara vin patronii arat. Საჭირო დოკუმენტაციის მიღება საქართველოში საპარლამენტო არჩევნების შემდეგ გახდა შესაძლებელი. მუნიციპალური განვითარების ფონდიდან მიღებული ხელშეკრულების მიხედვით, სოფელ ფლავისმანის წყალმომარაგების სისტემის სამშენებლო სამუშაოები 2009 წელს ŠPS ელრიომ და ŠPS საინჟგეომ განახორციელა. ŠPS ელრიომ წყლის ავზები დააყენა, ხოლო ŠPS საინჟგეომ ჭაბურღილი გათხარა. Სამუშაოებზე სულ 203.000 ლარი დაიხარჯა. ელრიოს დირექტორთან ლერი მეტრეველთან ინტერვიუს ჩაწერა ვერ მოხერხდა. Ხოლო იმის გასარკვევად, თუ რატომ მუშაობს საკაჩი შეფერხებით ŠPS საინჟგეოს მიმართეთ. ჰიდროგეოლოგი გაბრიელ ჭინჭარაული პრობლემის სავარაუდო მიზეზებზე გვესაუბრა. შესაძლებელია თუმო გამოვიდა მცხობრიდან, ან დაავშათ დაზიანდა და გადაიწვა კიდევაც. Da, am spus că ჩვენ საკუთრო როცა იქნა მოღებული, შესაძლოა იქნა მოღებული. Da, ich da pere bun kno sva sva tipi stumbu, sva sinzdavli stumbu, da sva sva sirnese. Mashin shesadzdvaris rom donis datsavi shedega, avtomatin zmier khdebode stumbus gamortva, sanam doni aitsev chaburgulsha da stumbus stumbar daipareba tsqlit. Tumbos mdgomareobastan dakavshirebit garkveuli eçvebi munitsipaluri ganvitarebis fondis proektebis analizis samartvelos upros Tengiz Lakirbayasats aks. Ik tumbo romelits dgas ar vitsi amtsutas mesis tumboa romelits shenebulobis dros chaidga. Tu shemdeg is tumbo daiqva da shetsvales. Es erti variantia. Tu shetsvales რომელი წარმადობის თუმბოთი შეცვალეს. თუმბოს მუშაობა დამოკიდებული არის ორ ძირითად კომპონენტზე. პირველი ეს არის აწევის სიმაღლე, აუცილებლად, და მეორე არის თუმბოს წარმადობა, რასაც ქვია ლიტრი წამში ან მეტკუბი საათში. წარმადობა. Თუ ეს ორი პარამეტრი არ არის შესაბამისობაში ჭაბურღილის ხარჯთან პლუს რეზერვუარის მოცულობასთან, უკვე შესაბამისად დისბალანსი შეიძლება წარმოიქმნას და თუმბომ ვერ გააფსოს რეზერვუარი რაღაც გარკვეულ დროში, როცა საჭირო არის, დიდი ხანი მოუნდეს, ან ძალიან მცირე ხანი მოუნდეს და იმუშაოს ისეთ რეჟიმში, რომ თვითონ გადაიწვას. Რაც შეეხება სრული სისტემის ფუნქციონირებას, ŠPS საინჟგეო მასზე პასუხისმგებელი არ არის, რადგან აღნიშნულ ორგანიზაციას მხოლოდ წყლის მოძიება და ჭაბურღილის მოწყობა ევალებოდა.
დანარჩენი სამუშაოები მისგან დამოუკიდებლად შესრულდა. წყალსადენის მშენებლობა იქამდე რეზერვუარამდე და რეზერვუარის დაყენება განხორციელდა მოგვიანებით. Მოგვიანებით განხორციელდა ეს საკეთება სხვა ორგანიზაცია, სხვა მშენებელი ორგანიზაცია და შემდეგ ჭაბურგულის მიერთება, ჭაბურგულის მიერთება ქსელში ჩატვა მოხდა უკვე ჩვენგან დამოუკიდებლად. Იმისთვის რომ სისტემა მუშაოს საჭიროა პერიოდულად მისი შემოწმება და შეკეთება. შემოწმება საჭიროებს ტუმბოც. Მე მაჩნაო ესე იგი თვითონ უნდა მოხდეს სამჭაბურის რევიზია. ამოღებული უნდა იყოს ეს დიდი პრობლემა არ არის ტუმბო, დაგებული ტუმბო არის. დადგენდეს რა ტიპის ტუმბოა. უნდა ინახოს სუფთა მდგომარეობაში, თუ არა ჭაბურღილის მდგომარეობაში, თუ არა ტექნიკურად ჭაბურღილი და შესაბამისი ტუმბო საშუალებით მიეწოდოს წყალი. Თენგიზ ლაკირბაია ფიქრობს, რომ სისტემა სწორედ მოულელობის გამო ვერ ფუნქციონირებს და საჭიროდ მიაჩნია მისი სრული შემოწმება. შესასწავლია ეს სიტუაცია. ახლა მე რო ვთქვა, რომ მაგას ძალიან ბევრი დანახარჯი დაჭირდება, ალბათ არა. თუ არა და რაღაც თანხა არის მოსაძიებელი, რომლითაც აი ეს ესე დავარქვათ კომისია, რომელიც ჩავდა ნახავს რა ჭირს ამას, რომ კომისიის დასკვნის შედეგად ღონისძიება იქნას მიღებული, წყალი მიეწოდოს ის სოფელს ისე როგორც საჭირო. Სამუშაოების დასრულების შემდეგ მუნიციპალური განვითარების ფონდმა ფლავისმანის სისტემა გორის მუნიციპალიტეტს გადააბარა. ჩვენ ინფრასტრუქტურის განვითარების სამსახურის ახლად დანიშნულ ხელმძღვანელს დავით გორგიშელს დავუკავშირდით. Მე წინა წლის განცხადებები და სოფლების რა პრობლემებიც იყო ამოვატანე და ესეც პრობლემაც ესე შეხვდა. სხვათა შორის მე ძალიან გულთან ახლოს მივიტანე ამ სოფლის პრობლემამ. მე დავუკავშირდი წყალმომარაგების გაერთიანებული კომპანიის ტექნიკურ დეპარტამენტის ხელმძღვანელს ბატონ რამაზ მამულაშვილს, რომელმაც პირობა დამიდო, რომ ამ მომავალო სამუშაო პირაში აუცილებლად ამ პირობას ამ პრობლემას გადაჭრიან და გააძლიერებენ ამ ძრავს, რომელიც ქაჩავს წყალს და მოსახლეობა მიიღებს, რა ქვია, შედარებით უფრო მაღალი სიმძლავრის წყალმომარაგებას. კასპის მუნიციპალიტეტში შემავალი სოფელი რკონი მთიან რეგიონში მდებარეობს. კასპიდან რკონამდე დაახლოებით 3 საათის სავალია, თუმცა სოფლამდე მისვლა დაზიანებული გზის გამო ძნელია. სოფელში არ არის მაღაზია, არც აფთიაქი. რკონში ორი მოხუცი ცხოვრობს. ერთ-ერთი მათგანი 78 წლის მარიამ ჩოხელია. მისი თქმით, საცხოვრებელი პირობების არარსებობის გამო სოფელი მოსახლეობა მიატოვა. რკონში ავტობუსიც არ დადის. გზა არ აქვს, ტრანსპორტი, ექიმი, მაღაზია, პენსიას რო ვიღებთ, პენსიას. უნდა გამოვიძახოთ ტაქსი, ამოვიდეს, მივცეთ 30 ლარი სუმცირე, ისიც ნაცნობობით. წაგვიყვანოს, ავიღოთ პენსიები და კიდე რო უნდა ამოგვიყვანოს ამ მძღოლმა. კიდე 30 ლარი უნდა გადაუხადოთ, 60 ლარი, 70 ლარი უნდა მივცეთ გზაში. და რაღამ რჩება იმ პენსიიდან, აი რამდენი გვაქვს პენსია? ასლარზე ზევით ხო არ არის. აღნიშნულ სირთულეებს სასმელი წყლის პრობლემაც ემატება. სოფელში არც ერთი ონკანი არ არის, საიდანაც მოსახლეობას წყლის აღების საშუალება ექნებოდა. მოხუცები წყაროს წყალსვამენ. ეს ერთადერთი გამოსავალია. 78 წლის მარიამ ჩოხელს ჯანმრთელობის პრობლემები აწუხებს და წყლის ზიდვა მისთვის სულ უფრო ძნელი ხდება. გვიჭირს, ძალიან გვიჭირს, იმიტომ რომ აი ბალონები როა პატარა იმისა, რა ქვია, ზეთის ბალონები, ამას გავრეცხავთ, გავასუფთავთ, ორი ცალი თამომაქ წვალებს. ეს მკლავი ისე მტკივა სიმართლეს გეუბნები, რომ მეზობელი აი ეს ქალი მვარცხნის თავს, აი ეს ხელი ვერ ამაქ, თუ ამ ხელით არ აღწია, ეს ხელი ვერ ავიტან მაღლა. ეს მუხლების უდაკვეთილი მაქვს, ამხნის ქალი რა ჯანი მეკნ. კასპის მუნიციპალიტეტმა წყლის საკითხის მოგვარების მიზნით 2010 წელს სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში რკონისთვის 900 ლარი გამოყო. ხელშეკრულების მიხედვით რკონისთვის სასმელი წყლის მილის მიწოდება და ადგილამდე ტრანსპორტირება უნდა განხორციელებულიყო. 2010 წლის 2 ნოემბრის მიღება ჩაბარების აქტის მიხედვით სამუშაოები კასპის მუნიციპალიტეტის წარმომადგენელმა, გამგებელმა კახაბერ ხაჩირაშვილმა ჩაიბარა. ამ დოკუმენტის მიხედვით რკონისთვის 600 ცალი პლასტმასის მილი ინდმეწარმე მერაბ ბაისონაშვილმა შეიძინა. ხელშეკრულება რომ გავაფორმეთ, დამავალეს, როგორც ინდმეწარმე წავედი, ჩამოვიტანეთ თბილისიდან, ჩვეულებრივად ფირმაში ვიყიდე, რა ქვია, მაღაზიაში, საბუთით მოვიტანე ჩავაბარე გამგებლობას.
am găbun, gamagzauna, am adam soferși. Conșida, utane, smet iarăpere. Și am tecat mamile pit, anucac, etes ramet, oarga. Pentru că ce imași ar ședi? Da, ramet uit. Arăpere, absolut. Anu, da, s-ați scobes, esmile. Esmile, da, s-ați scobes, una gai că terminat. Ți-ți gau anile, bosiu, etes iarăpere. 2011 წელს სოფლის განვითარების პროგრამის ფარგლებში რკონში სასმელი წყლის გასაყვანად 2053 ლარი გამოიყო. Დოკუმენტში მითითებულია, რომ სამუშაოები 100%-ით შესრულდა, თუმცა წყალი სოფელში ამის შემდეგაც არ მოსულა. ჩვენ დავინტერესდით კონკრეტულად რა სამუშაოები განხორციელდა და კასპის გამგეობას წერილობით მიმართეთ. თუმცა 2011 წლის სამუშაოების შესახებ ოფიციალურმა უწყებამ ინფორმაცია არ მოგვაწოდა. Ამის შემდეგ ინფორმაციის მისაღებად კასპის საკრებულოს თავმჯდომარეს დავით მესროფაშვილს პირადად მივაკითხეთ. Ანუ გაინტერესებს კონკრეტულად რა სამუშაოები ხო? Sinemdüleşik imoxutse bizim tgomareoba arşetulila. Tqlis didua mat isev dinaridan uzevt. Tumsa tsvimiani amidebis dros tsqali imqreva da dinaridan gamosuli tsqaro lamiani modis. Rotsa gatsvimdeba mashina vart shavdgeshi. Agar gadaulis zed dinare da sanam dinari ar daiqevs, sanam ar dadgeba. Sanamde kho ver gavtsmend tim tsqars. Da meri avigebs tsinasats tsvima ro modis da didi avdari modis vigebt tsqals da gvidgas vedrebita da bitonebit ragatsita ro ar davchet utsqlet. Rkonshi mtskhovrebi mokhutsebistvis vitareba zamtarshi kide upro mdzime khdeba. Ak didi zamtari itsis qinva itsis mdinari akhlua sopeltan da qinavs kholme. Aravi tar shentkhovashi aravin arazurnavs chvenze. Devjer ai tovli akhamdia da gavqalavt gzas gavitant chavalt da amovitant tsqals. Tu gaqinulia agar chavdiot mere tezamsavsram sain dinares. 2012 წელს კასპის მუნიციპალიტეტმა სოფლის განვითარების პროგრამის ფარგლებში რკონისთვის თანხები ისევ გამოყო. წინა წლებისგან განსხვავებით ამჯერად თანხა უფრო მეტი იყო და 3416 ლარს შეადგენდა. Თუმცა 2012 წელს წყლის პროგრამის მოგვარება პრიორიტეტი აღარ აღმოჩნდა. Ამჯერად მუნიციპალიტეტის გადაწყვეტილებით რკონში სკვერის მოწყობა დაიგეგმა. 2010, 2011 და 2012 წლებში სხვადასხვა პერიოდში სხვადასხვა რაოდენობის თანხა გამოიყო და ჯამურად ეს შეადგენდა დაახლოებით 3000 ლარს. Ფაქტიურად მოხდა ისე, რომ იყიდეს მილები და ასაწყობეს, მე ეგ სამუშაოები არ იქნა შესრულებული და 2012 წელს ვიყიებთ, რომ პრეზიდენტის ჩამოსვლასთან დაკავშირებით უცებ 3000 ლარი ეხარჯება ორ საქანელაზე. Kaspis municipalitetis sakhelit sakhanelis daqenebaze khelshekruleba Kaspis municipalitetis tavshdomare David Mesropashvilma ŠPS Nikusha Plus-tan gaaphorma. Rkonistvis gamoqopili 3416 larit mokhutsebs es sakhanela daudges. David Mesropashvilis tkvit sakhanelebis dadgma tavad mosakhleoba moitkhova. Ეგ რაღან განოხოცებს მოითხოვა მოსახლეობა, ჩატარდა კრება ოქმის მასა და კონსულტაცია, რაც მოითხოვებს გაგეცდა. Ეს საქანელებიც მოსახლეობა მოითხოვა? კრების საფუძველზე ჩატარდა კრება და მოხდა მასტიას მოისახლეობა ჩვენ. დაკრებაში ვინ მონაწილეობდა? მოსახლეობა არც მაგაზონი რაც არის რაში რა ქვია. კონში მოსახლეობა ისე მონაწილეობდა. ჩვენც არის ოქმი და მიძანი და გარდა. 27 წელიწადია აქავართ. ერთი 4 კლასიანი სკოლა ვერ გახსნეს, გზა ვერ გახსნეს, ტრანსპორტი ვერ დანიშნეს და მაგათი სკვერი ვის რაში სჭირდება? თავის სახლის წინ მოაწყოს ის სკვერი. აქედანაც წაიღონ ეს საქანელა, ჩვენ არაში გჭირდება და თვითონვე გაიკეთონ საქანელებიც. არც საქანელა გვინდა აქ და არც სკვერი. 3000 ლარიანი საქანელის დადგმის მიღება ჩაბარების აქტის მიხედვით საქანელის დაყენების სამუშაოები თავად მაშინდელმა გამგებელმა კახაბერ ხაჩირაშვილმა ჩაიბარა. სტუდია მონიტორმა მასთან ინტერვიუს ჩაწერა სცადა. თუმცა გამგებლის სამსახურში არ ყოფნის გამო მასთან ინტერვიუს შეთანხმება მისმა მდივანმა ვერ მოახერხა.
სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ძირითად მიზნებს საქართველოს მთავრობის 2011 წლის 13 იანვრის ნომერი 20 დადგენილება განსაზღვრავს. დოკუმენტში ვკითხულობთ. განსახორციელებელი პროგრამით სარგებლობის საშუალება უნდა ჰქონდეს სოფლის მოსახლეობის უმრავლესობას. დადგენილებაში მითითებულია, რომ პროგრამით გათვალისწინებული თანხები უნდა წარიმართოს სოფლის პირველი რიგის სოციალურ-ეკონომიკურ საჭიროებათა დასაფინანსებლად, ხოლო მეხუთე მუხლის მიხედვით პროგრამის ფარგლებში გამოყოფილი თანხის გამოყენების მიზნობრიობის განსაზღვრა ხდება შესაბამისი სოფლის მოსახლეობასთან მხოლოდ წინასწარი კონსულტაციის შემდეგ. Სოფელურ კონის შემთხვევაში დადგენილების ყველა ეს პუნქტი დარღვეულია. Კონში არსებული პრობლემების შესახებ ინფორმირებულია კასპის ახალი გამგებელი ოლეგიაძე. მისი თქმით, სასმელი წყლის საკითხის მოგვარება ამ ეტაპზე ვერ მოხერხდება, თუმცა გამგებელი რკონის მოხუცებს სხვა პრობლემის მოგვარება სპირდება. Მე აუცილებლად მოუგვარებ წელს, როგორც კი მომეცემა საშუალება, ჩავალ პირადად შევხვდები, მოუგვარებ საკითხს, ეს მარტო ჩემი ის არის, უნდა შევეკითხო შესაბამის უწყებას, საპენსიო უწყებას, რომ თუ შეიძლება რომ ადგილზე ჩაუტანოთ ხოლმე ამათ ყოველთვიური პენსია. სასმელი წყლის პრობლემა აქვს კასპის რაიონის სოფელ ზემო ხანდაქშიც. მაყოლა მარღიშვილს სხვების მსგავსად წყლის ზიდვა ყოველდღიურად უწევს. ვედროებით არ ზიდავ წყალს. განაცოტა ხანია. აი რამის რამის 1.30 წელიწადი მაინც არის. რამის სუ ესეთ ორული ვედრით დავიჭერდა ზიდავ წყალს. Ძნელია შვილო, ძნელი, როგორ არ არის ძნელი, ამ ხლის ქალი ვარ და დავიჭერა მომ ვედრასა და აი ისინი ბეჭები გამტკივა წყლის მიტანით. სოფლის დიდი ნაწილისთვის ეს ონკანი წყლის ავსების ერთადერთი საშუალებაა. ერთი წერტილი გვაქვს აქ. აი აქედან დაწყებული. აქედან დაწყებული თელი სოფელი, ესე იგი იქით შუა სოფელი გადმოდის აქ. სოფელ ზემოხანდაქში სასმელი წყლის სისტემის მოწყობა რეაბილიტაციისთვის თანხები ბოლო წლების განმავლობაში მუდმივად გამოიყოფოდა. თავდაპირველად კასპის მუნიციპალიტეტმა სასმელი წყლის სისტემების შეკეთება მოწყობისთვის თანხები საქართველოს მთავრობის განკარგულების საფუძველზე 2010 წელს მიიღო. სოფელში, სადაც სამუშაოები უნდა ჩატარებულიყო, ზემოხანდაკიც მოხდა. კასპის მუნიციპალიტეტის გამგეობიდან მიღებული დოკუმენტების მიხედვით 2010 წლის 6 მაისის მდგომარეობით ამ სოფელში სასმელი წყლის ქსელის ნაწილობრივ რეაბილიტაციაზე 23.295 ლარი დაიხარჯა. მომდევნო 2011 წელს ზემოხანდაკში წყლის პრობლემის მოსაგვარებლად თანხები უკვე სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში გამოიყო და 20.700 ლარი შეადგინა. ხოლო 2012 წელს ზემოხანდაკის სასმელი წყლის რეაბილიტაციაზე 37.411 ლარი დაიხარჯა, თუმცა სოფელს წყალი მაინც არ მიეწოდება. ამ წყალთან დაკავშირებით ჯერ შარშანწინ გაისაქნეს, გათხარეს ეს, აი მთელ სოფელში გათხარეს ეს, ჩაყარეს მილები. მეც მაქ იქ აყვანილი და ესევე გადაწოლილი ეს მილი, რომ ველოდებოდით წყალი მოვა, წყალი მოვა, წყალი მოვა, წყალი არსად არ გამოჩნდა. ვერა ვიცი რა იქნა, გააკეთეს, ვითომ გააკეთეს, მაგრამ არაფერი არ მოვიდა წყალი და როგორი გაკეთებული იყო, რა ვიცი. სერგო ქრივიშვილი სოფელში პერიოდულად ჩამოდის. ის ოჯახთან ერთად რუსთავში ცხოვრობს, სადაც დარაჯად მუშაობს. ზემოხანდაკში ძველი სახლი აქვს, რომელსაც შვილის გარდაცვალების შემდეგ ოჯახის წევრებიდან მხოლოდ ისაკითხავს. სერგოს ეზოში ჭა აქვს, თუმცა ჭის წყალი დაბინძურებულია და სასმელად არ ვარგა. არა, სასმელი. რა უნდა რო ამოიღებ, არა სულიაზის. აი ეს რო ჩადის, არა ნარესხი წყლები და რაღაცები. აფუჭებულია რა როიწყია. სერგო ჭაში ბეტონის ჩასხმას აპირებს, რომ სოფლის დაბინძურებული რუების წყალმა შიგ ვეღარ შეაღწიოს, თუმცა გამოდგება თუ არა ჭის წყალი სასმელად ჯერ არ იცის. თანასოფლელების მსგავსად წყლის ზიდვა მასაც ქუჩიდან უწევს. ვედრები ჩვენ ზიდებული და ახლა ეს ბალონები 8 წლიანებია და იმაშიცაც 10 ლიტრად ჩადის და ახლა ეს პლასტმასი რომ შუბუქია მეთქი და უფრო ადვილად საძარებელია. ხელისუფლების მიერ წყლის საკითხის მოგვარების ლოდინში სერგოს მეზობლებმა წყლის მილის საკუთარი სახსრებით გამოყვანაც შესთავაზეს. ყველას უნდა ქონდეს, უბრალოდ ისეთ ეპოქაში ვართ, რომ აი როიწყვიან წყალი, წყალში ვართ რა, როიწყვიან და წყლის პრობლემა არის. სოფელ ხანდაქში არსებული წყლის პრობლემის შესახებ საკითხის გარკვევა სოფლის საკრებულოში ვცადეთ. თუმცა რწმუნებული გიორგი იანვარაშვილი ადგილზე არ დაგვიხვდა.
სამსახურში მხოლოდ ერთი ქალბატონი იყო. Სპეციალისტი ნაირა ცოცხალაშვილის თქმით გარკვეული ტექნიკური პრობლემები არსებობს, რის გამოც წყალი მოსახლეობამდე ვერ აღწევს. Მოგვიანებით სოფლის რწმუნებულს გიორგი იანვარაშვილს ტელეფონით დაუკავშირდით. ზემო ხანდაკში რაც გააკეთეთ, ეს გვაინტერესებს. Ზემო ხანდაკში ჩვენ არაფერი გავკეთებია გასო. Მე გელაპარაკები ხაზზე. Ზემო ხანდაკში არ ხალი ჩვენთან მოდის 7 კილომეტრიდან. და ამ მონაკვეთს გელაპარაკები სადრა გაკეთდა გასო. Da, tu te-ai sopus rodi se cneva, ți-ar ianui. Sopus, ai mermis, mă rog, este bulito sata vei ari, da, pe la cenii, da, vei ara, vei ara mutis. Ima de padiom de vera, ți-ar zice, mermis, prezentis program, ce o e, puleți să vă zic, sopus. Și puleți să vă zic, bine, da, dar în acest rol, mă uiți, da, imate tot. Este în hebi, ar copni, da, ne-am slăbit scanul, vei și canul. A, ati atasilarii, puleți să vă zic, copila, tu te urmezi atas, tu te urmezi atas, tu te urmezi atas, iar urmezi atas, copila. Sopel Khandakshi წყლის პრობლემის მოგვარების მიზნით ბოლო 3 წლის განმავლობაში სახელმწიფო მთლიანობაში 81406 ლარი გამოყო. Გამგეობაში ამბობენ რომ წყლის პრობლემა მთლიანად რეგიონს აქვს. სასმელი წყლის პრობლემა ყველა სოფელს, სარწყავი წყლის პრობლემა აქვს ყველა სოფელს. Da, ეტაპობრივად შეძლების და გვარად, რა თქმა უნდა, იმას, რასაც ბიუჯეტი მოგცემს, რის გაკეთების საშუალებასაც მოგცემს, მაქსიმალურად ინფრასტრუქტურის განვითარებას მოვახმარებთ. ვახტანგ მეყანწიშვილი შვილთან ერთად სოფელ ბრეძაში ცხოვრობს. Мамашულს წყლის მოსატანად მეზობელუბანში სიარული ყოველდღე უწევთ. 82 წლის მოხუცი დიდ ჭურჭელს ვეღარ ერევა, მაგრამ შულს მაინც ეხმარება. წყლის და ყველას გიჩის. ვედრებით ეს და რა ვიდა. მანქანა ჩვენ რაღაცა ტრაქტორი ჩვენ რაღაცა ეს ჩვენ არ აგვაგზა. ზიდავთ ვედროებით, დღეში ერთი 10 ვედრა მაინც უნდა მოიტანო. ამ ფეხი დაბანაგინა ნამუშევარი რაღაც გვაქვს. პატარა ვედრით მევერებდა, ზიდავთ აგე. აი შვილი მაშინ ეს თირკმელის ოპერაცია გაკეთებული, ცალ თირკმელი გამოჭრილია. Ia, ეს ხალხს ეტყობა გაჭრილი. ვაწოლებთან წოლებთან. Aba mezobel sport vetri, qolas tavi gaqileba, vin mamitan sqals gats. Amonkan sopelshi mama papurs uzodeben. Brezelebis tkmit iki didi khnis tsinari sashenebuli da mashin rodesats sopelshi tsqalia is akats modis. Tumtsa dges meqantsishvileps ar gaumartlat. Tsqali daqvetilia da mamashul sakhshi tsarieli vedrebit mouzevt dabruneba. Სოფელი ბრეძა საზღვრის პირა სოფელია და ქარელის მუნიციპალიტეტში მდებარეობს. Ამ სოფელში წყლის პრობლემა მოსახლეობის თქმით დიდი ხანია არსებობს. თუმცა ამონკაში წყალი მუდმივად მოდიოდა. ონკანიდან წყლის წამოსვლის ლოდინში 81 წლის მარტოხელა აგრაფინა ქოჩიშვილს წვიმის წყლის მოგროვება უწევს. ზოგჯერ წყალი ვენახიდანაც ამოაქვს, მაგრამ უკვე იშვიათად. ამოვიღე წყალი, წამოვედი შუაგზაზე რო ამოვედი. ძველი ონკანის გარდა სოფელ ბრეძის ქუჩებში ახლად დაყენებული ონკანებიცაა. ერთ-ერთი ასეთი ონკანი მეყანწიშვილების სახლის წინაც აყენია. მოიტანეს, დააყენეს და არიანესი რა, აყუდებული ზა. პირველად ნახო, დილიერ დაიშხულა და აბუღბუღდება და სიო გაქრა მერე. 11 ახალი ონკანი სოფელში სასმელი წყლის სისტემის რეაბილიტაციის ფარგლებში დაიდგა. ბრეძაში აღნიშნული პროექტი ევროკავშირის დაფინანსებით გაეროს განვითარების პროგრამამ UNDP-მ განახორციელა. ბრეძაში განხორციელებულ პროექტის შესახებ ინფორმაციის მისაღებად სტუდია მონიტორი UNDP-ს წარმომადგენლებს შეხვდა. ინტერვიუს ჩაწერაზე და პროექტთან დაკავშირებული დოკუმენტების ასლების მოწოდებაზე უარი გვითხრეს. თუმცა UNDP-ს წარმომადგენლებმა დოკუმენტაციის ადგილზე გაცნობის უფლება მოგცეს და გარკვეული ინფორმაციაც მოგვაწოდეს. მათ ისიც გვითხრეს, რომ ბრეძას წყალმომარაგების პროექტზე 108000 ლარი დაიხარჯა. 2009 წლის სექტემბერში სამუშაოები დაიწყო. ეს რო კეთდებოდა ალბათ გიხარო. რას ლაპარაკო აფრენელები ვიღათ კაცო. მოვიდოდი დილით პირდაპირ წავდოდი სამუშაო მოვიდოდი და ხელი გადავდი. Vi harodă că era cu la actorul lui Vihalit.
სოფელში წყლის მილები გაიყვანეს, ასევე შეკეთდა სათავე ნაგებობა, სადაც ქარელის მუნიციპალიტეტის თხოვნის შედეგად მეზობელი სოფელი ატოცისთვის წყლის საკაჩი ძრავით დაიდგა. UNDP-ის წარმომადგენლის თქმით, სამშენებლო სამუშაოების პროცესში პერიოდულად სისტემის გატესტვა ხდებოდა, რათა შესრულებულ სამუშაოებში ხარვეზები არ ყოფილიყო. Reabilitației დასრულების შემდეგ 2010 წლის 10 აგვისტოს ბრეძაში UNDP-ის წარმომადგენლებთან ერთად ქარელის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებიც ჩავიდნენ. UNDP-მ ადგილობრივი მთავრობის წარმომადგენლების თანდასწრებით სისტემა საბოლოოდ გატესტა და დასრულებული ობიექტი ქარელის მუნიციპალიტეტს ჩააბარა. ობიექტის მიღება ჩაბარების დოკუმენტში მითითებულია. Comisia adgens, obiecti chaitualos dasrulebulad, mieces recomandatsia Karelis municipalitets, miigos obiecti tavis gankargulebashi, shemdgomi eksploatatsiis miznit. Karelis municipalitetis mkhridan dokumentz khels ekonomikisa da infrastrukturis samsakhuris uprosi, Zurab Lekishvili atsers. Adgilobrivi khelisuflebistvis obiektis gadatsemis shemdeg ramdenime dgheshi akhla daqenebul onkanebshi tsqali daqda. Ბრეძელებთან საუბრისას გამოიკვეთა ორი მიზეზი, თუ რატომ არ ფუნქციონირებს წყლის რეაბილიტირებული სისტემა. Ის ამათი ბრალიც არის, ჩვენი მათი სოფლის თავრობის. Რაზე მიზეზს გახსნა, შეიძლება ყოფილიყო, რაზე მიზეზს ყველამ დაადგა და სახლში გაიყვანა, გაჭრეს, დაჭრეს და თელმილებს უნდა ჭრილეს სახლში გადაყვანილები. Ეს ადგილობრივი მთავრობა მისცა ნებართვა? Არ ვიცი თვითონ მისცა თუ რა. Შეიძლება ეგრე რას მისცემდნენ, მაგრამ თვითონაც გაიყვანეს და მაგრამ მიყვა ხალხი მე რეიმათაც. Განხორციელებული პროექტებისა და ბრეძაში წყალთან არსებული პრობლემების გამომწვევი მიზეზების გასარკვევად ქარელის მუნიციპალიტეტის ეკონომიკისა და ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროს ზურაბ ლეკიშვილს მივაკითხეთ. Პრობლემა ის იყო, რაც ჩვენ ნახეთ, რომ იმ გაკეთებულ უბნებში წყალი არ მოდიოდა და ამას ნუ ახლა არის პერიოდი, ხა როც დაიხლებს წყლის დონე და მაიც პრობლემა არის ამ წყლის სასმელი წყლის. Ანუ მეორე პრობლემა ის არის კიდე, რომ იქ მოსახლეობა ბევრი ვერ აკონტროლებს და იყენებს სარწყავთაც. Ადგილობრივი მთავრობის მიერ რეაბილიტირებული სასმელი წყლის სისტემის უკონტროლობა ხელისუფლების წარმომადგენელთა მხრიდან აღებული ვალდებულებების უხეში დარღვევა. Სასმელი წყლის სისტემის ხელისუფლებისთვის გადაბარების დღეს ხელმოწერილ მიღება ჩაბარების დოკუმენტში ვკითხულობთ. Karelis municipaliteti Bredzis sakrebulostan ertad valdebulebas igebs ganakhortsiolos zedamkhedveloba sasmeli tsqlis sistemis shemdgom datsvaze, arsebuli kanomdeblobis shesabamisat, obyektis shemdgomshi gamartuli mushaobis uzrunel qopisatvis. Gairos ofishi chventvis nachveneb dokumentts, romlidanats es piroba amoviceret, khels Zurab Lekishvili atsers. Gairos ofishi isits qvitkhres rom dokumentis asli Karelis municipalitetshi inakheba. Tumtsa satelefono saubarshi Zurab Lekishvilma es informatsia uarqo da isits aghnishne rom kheli araferze mouzeria. Ara, chvet ar mevi samushao, rogor chvet rogor ikneba. Migheba chabarebis akti namjulad ar gakvt. Ara, namjulad vichu ara masobi araferze momiceda kheli ar. Karelis municipalitetshi onkanshi tsqlis datsqvetis mizezad tsqlis naklebobats daasakheles. Problemis mogvareba amzapkhuls ჭაბურღილის gatkhrit igegmeboda. Samushaoebze 17000 lari gamoiqo. Municipalitetis informatsiit ჭაბურღილის mshenebloba amdroistvis dasrulebulia. Vezashi evet tule ჭაბურღილი. Ana ik tsqlis problema moixna uqe. Nu, ki, natsirom ra sopas unda isaket takin. ვითარების ადგილზე გასაცნობად ბრეძაში ზამთარში ისევ გავემგზავრეთ და ვახტანგ მეყანწიშვილს მივაკითხეთ. მისი თქმით ჭაბურღილმა წყლის რაოდენობა უმნიშვნელოდ გაზარდა. დილის მოდის 5-6 წუთი. რო ვთქვა 10 წუთი, ა. საღამოს ხან მოდის, ხან ცოტა მოვა ერთი, ა. 10 წუთი და ეგ არის გაქრება მაშინ. დაიწყო ხანდახან ეხ მუდამ გერა ხანდა ხანდა ხან სულ არ მოდი დაიწყო ბოხ და გაჩერდება ველოდებ და აღარ გამოდის მე წყალს იგი არ არის განსაკუთრებული გაუმჯობესება მეყანწიშვილის თქმით არც წყლის გრაფიკს დაიწყო ახ ცოტას მეეშველა ცოტას რო აღარა უთხარ თითო ადამიანს მისა ერთი ვედრა 10-20 ლიტრა წყალი რა ზედმეტი ეგ არის მეტი არაფერი არი კიდე საშუალება თუ გააკეთებენ და იმას მიზანი რა ვიცი იმ ფულა თუ დარჩა რამე გააკეთებენ თუ დარჩა თუ დატოვეს რა ვიცი თანხა ბევრი იყო გადარეცხული და რავი ამას რამდენი წაიღო რამდენი დაჭირდა გაბაჩე რა ვიცი არ გვეუბნებიან და არ არის თქვენი საქმეობა ნუ არ რა უკვე ბადგაჩმებული ფილმში ნახსენებ ყველა სოფლისთვის თანხები გამოიყო გაიხარჯა
თუმცა სასმელი წყლის პრობლემის მოგვარება ვერ მოხერხდა. 2012 წლის ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო წინამთავრობის მიერ განხორციელებული ინფრასტრუქტურული პროექტების შესწავლას შეუდგა. მინისტრის პირველი მოადგილის თენგიზ შერგელაშვილის თქმით, ამ კუთხით მუშაობა ინტენსიურად მიმდინარეობს. განხორციელებული პროექტების გადახედვას არ შეეხება, ჩვენ ორი მიმართულება გვაქვს. პირველი, სადაც არის ფინანსური ან სხვა ტიპის დარღვევები, ჩვენი აზრით ამ მასალებს აწვდით ჩვენ საგამოძიებო სამსახურის ფინანსთა სამინისტროსი და ასევე პროკურატურას. Ძალიან ბევრი საქმე გადავედით ამ კუთხით. მეორეს ხრევ შეიტანა მთავრობამ ცვლილება, რომ ჩვენ სამინისტროს კონდეს სამხარეული ექსპერტიზის ბიუროსგან ფაქტობრივად უფასოდ ცალკეული პროექტების შემოწმების საშუალება და შერჩევითად ვაგზავნით ამ პროექტებს, რათა ხარისხობრივად იქნეს შემოწმებული ცალკეული პროექტები, როცა ამის აუცილებლობა დგას. Სასმელი წყლის მოსახლეობისთვის მიწოდება და სისტემებისთვის სათანადო რეაბილიტაციის ჩატარება 2013 წელს ხელისუფლების ერთ-ერთი პრიორიტეტია. ამ ხრივ ჩვენ გვაქვს უცხოური დონორების ხარდაჭერა, კონკრეტულად 2013 წელს 58 მილიონ ევროიანი ხარდაჭერა, რომელთაც ძალიან ბევრი ქალაქში არსებითად მოგვარდება წყალმომარაგების პრობლემა. Წყლის ახალი პროექტების განხორციელების მოლოდინშია მოსახლეობაც. ვარო თუ ყურებთ რა, მერტი მოწყალია. იმედი მაინც გვაქვს, კაცო. არ მოეგარი რომ იმედი გვაქვს. რა თქმა უნდა.